მე ვარ დიანა საჰარიანი, 21 წლის. ვცხოვრობ ახალქალაქში, სოფელ ოკამიდან ვარ და ვსწავლობ სამხრეთ-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ქართული ფილოლოგიაზე. აწუკვე ვარ მესამე კურსელი და მომავალი ქართული ენის პედაგოგი. ჩემი პროფესიის არჩევანში საერთოდ არ გამიჭირვებია, რადგან კონკრეტულად და ზუსტად ვიცოვიდი ჯერ კიდევ სკოლის ასაკიდანვე, თუ რა მინდოდა, რომელი პროფესია უნდა ამერჩევინა და კონკრეტულად ვიცოდი, რატომ ქართული ფილოლოგია. იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო ენასთან არის დაკავშირებული ფაქტობრივად ჩემი პროფესია და რადგან კარგად ფლობდი ამ ენას, მინდოდა რომ ჩემი თემის წარმომადგენლესაც, მოსახლეობასაც ცოდნოდა სახელმწიფო ენა. Da, ar შეექმნა ის პრობლემები, რომლებიც რა პრობლემაც დღესდღეობით არის ფაქტობრივად ჩვენს რეგიონში. Ეს პრობლემები არის თავდაპირველად სახელმწიფო ენის არცოდნა, რაც იწვევს არათანაბარ ინტეგრაციას ქართულ მოსახლეობასთან. Ეს არის ჯერ კიდევ რუსული პროპაგანდის პრობლემა, იმიტომ რომ ფაქტობრივად თუ სახელმწიფო ენა არიციან, მაშინ არასანდო ინფორმაციას იღებენ არასანდო არხებიდან და არასანდო წყაროებიდან. Და ზუსტად მოსახლეობის უმეტესობა სამცხე-ჯავახეთში ჯერ კიდევ არის რუსული პროპაგანდის და ამ ინფორმაციურ ვაკუუმში მოქცეული. Da, მათთვის ერთადერთი სანდო წყარო არის რუსული არხები და ანუ არიციან ფაქტობრივად რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, რა მოლოდინები აქვთ ჩვენ სახელმწიფო და ნეგეც კი არიციან. Მოზარდების უმეტესობა მიდის ერევანში სასწავლად. Რატომ? Იმიტომ რომ აქაც ისევ ვაწყდებით იმ პრობლემას, რომ სახელმწიფო ენა არიციან და ზოგი ანუ თავის თავში თითქოს დაჯერებული არ არის, მოტივაციის ნაკლებობა აქვს და თითქოს ამბობს, რომ ან ჩემ მომავალს ვერ ხედავ საქართველოში. Მე ვარ ერთ-ერთი მაგალითი იმის, რომ უნდა გავაგრძელო ჩემი სწავლა საქართველოში და როგორც საქართველოს ერთგული მოქალაქე, აქაც დავიწყებ ჩემ მომავალ მუშაობას და წარმატებულ მომავალს ასე რომ ვთქვათ. მართალი ამბობენ, რომ თანაბარი რესურსები არ არის სკოლაში, სახელმძღვანელოების ნაკლებობა არის, მაგრამ თუ ადამიანს აქვს მოტივაცია, რომ შეისწავლოს სახელმწიფო ენა, მას ფიქრობ, რომ არაფერს ხელს არ შეუშლის. Სანაც დღესდღეობით საქართველოს განათლების სისტემამ შეიმუშავა ისეთი ვარიანტები, ისეთი ფორმები, რომ შეგვიძლია ჩვენ ჩვეულებრივად უფასოდ მივიღოთ სახელმწიფო ენის კურსები და შევისწავლოთ სახელმწიფო ენა. Ანუ ახალგაზრდების უმეტესობა რაღაც ხერხებს არ მიმართავს იმისთვის, რომ რაღაც წვლილი შეიტანოს თავისი რეგიონის განვითარებისათვის. Აი, ბერჯერ მსმენია, როდესაც ჩემ პროფესიაზე ამბობდნენ, რატო გინდა, ანუ ძალიან უბრალო პროფესია, ესე რომ ვთქვა ბჭყალებში, ძალიან უბრალო პროფესია მასწავლებლობა, რატომ გინდა. Მაგრამ თუ მინდა, რომ ჩემი რეგიონის წარმომადგენლები, ჩემი ქვეყნის წარმომადგენლებიც ყველა ეთნიკური უმცირესობები იცოდნენ ქართულ ენა, ანუ რაღაც წვლილი უნდა შევიტანო და ფიქრობ, რომ ეს წვლილი მე შევიტანე ჩემი პროფესიის არჩევით. Და ეს არის ზუსტად ქართული ენის სპეციალობა. Ანუ ყველას კი არ ვამბობ, რომ ყველამ უნდა არჩიოს მაგალითად მასწავლებლობა ქართულის მხრივ, მაგრამ თუ მაგალითად ერთი არის იურისტი, მეორე სწავლობს ეკონომიკაზე, როდესაც ამთავრებენ სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში, ჩამოვიდნენ თავიანთ რეგიონში და განავითარონ თავიანთი ცოდნით, თავიანთი გამოცდილებით, უფრო განავითარონ თავიანთი რეგიონი. ეს არის, ფიქრობ, მნიშვნელოვანი.